ფული, რომელიც გაქვს, თავისუფლების იარაღია. ფული, რომელსაც დასდევ, დამონების იარაღია. ჟან-ჟაკ რუსოს მახვილი გამონათქვამები, ციტატები, აფორიზმები და ბრძნული სიტყვები. ჟან-ჟაკ რუსო. თავისუფლება იმაში კი არ მდგომარეობს, რომ აკეთო ის, რაც გინდა, არამედ იმაში, რომ არ აკეთო ის, რაც არ გინდა. იცით თუ არა საუკეთესო საშუალება, რომ თქვენი შვილი უბედურად აქციოთ? შეაჩვიეთ იგი, არაფერში მიიღოს უარი. ვინც ფრთხილია პირობების დადებაში, ის უფრო მეტადაა შემსრულებელიც. დაძაბუნებულ სხეულში სულიც დაძაბუნებას იწყებს. მადლიერებელ ვალია, რომელიც უნდა გადაიხადო, მაგრამ რისი მოლოდინის უფლებაც არავის აქვს. რაც უფრო ნაკლები იციან ადამიანებმა, მით უფრო მეტი ჰგონიათ იციან. საერთოდ კი, ადამიანები, რომლებმაც ცოტა იციან, ბევრს ლაპარაკობენ, ხოლო ისინი კი, რომლებმაც ბევრი იციან, ცოტას ლაპარაკობენ. ის კი არ თქვა, რამდენი იცხოვრე, თქვი ის, რისთვის ცხოვრობდი. მოთმინება მწარეა, მისი ნაყოფი კი ტკბილი. ვისაც გაჭირვების ატანა არ შეუძლია, ის დიდი გაჭირვებისთვისაა განწერული. ყველა ბოროტება უძლურებისგან წარმოიშობა. ერთი საათის მუშაობა უფრო მეტს შეგასწავლის, ვიდრე ერთი დღის განმავლობა შეახსნა. ადამიანი ძალიან ძლიერია, როცა მას უნდა იყოს მხოლოდ ის, რაც არის, და ძალიან სუსტია, როცა მთელ კაცობრიობაზე მაღლა დადგომა სურს. ერთმანეთის რომ გესმოდეთ, რაიმე საერთო უნდა გქონდეთ, და რაღაცით უნდა განსხვავდებოდეთ, ერთმანეთი რომ გიყვარდეთ. ტერთან მშვიდობის ყიდვა ნიშნავს ახალი ომისთვის მისთვის სახრეების შეძენას. შეურაცხყოფა მათი საბუთია, ვინც მართალი არ არის. ხალხი ბოროტია, მაგრამ ადამიანი კეთილი. თქვენ ვერ შექმნით ბრძენკაც, თუ ბავშვში სიცელქეს ჩაგავთ. ცხოვრება თავისთავად არაფერს ნიშნავს, მისი ფასი მის მოხმარებაზეა დამოკიდებული. ჩვენი ნამდვილი მასწავლებლები გამოცდილება და გრძნობებია. კარგი ცოდნა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ბევრის. წიგნები ადამიანებს იმაზე ლაპარაკს ასწავლის, რაც მათ არ გაეგებათ. დროის კარგი გამოყენება მას კიდევ უფრო ფასდაუდებელს ხდის. გამოიწერე და გაუზიარე შენს მეგობრებს საინტერესო ადამიანების ნაზრები. არხზე შენ ხარ მნიშვნელოვანი.